Сагам მშვიდობისა გვალდოფრონ გვიყურებთ. ესა ახალგაზრდის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. დავიწყოთ. Უკანასკნელი ორი დღის განმავლობაში პრეზიდენტი სააკაშვილი ეპისტოლარული ჟანრის რომანის ნამდვილ გმირად იქცა. ბიძინა ივანიშვილის გუშინდელი ღია წერილის შემდეგ დღეს საქართველოს პრეზიდენტი ერთდროულად ორი მიმართვის ადრესატი გახდა. Медиа გაერთიანება Солидарობა პრეზიდენტისგან ჟურნალისტებთან შეხვედრას და დაგროვილ მათ შორის ძნელად მოსასმელ კითხვებზე პასუხის გაცემას მოითხოვს. Პრეზიდენტს მიმართა დღეს კამპანია ეშენგეხებას მონაწილე ორგანიზაციებას. ამ შემთხვევაში საუბარია საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტზე, რომელიც საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანას და საარჩევნო პერიოდში მედია გარემოს გაჯანსაღებას ითვალისწინებს. Ინიციატივა კამპანიის მონაწილეებმა პარლამენტს ჯერ კიდევ 7 მაისს გააცნეს. Კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი და კამპანიის შენგეხებას მონაწილე ნინო ხატისკაცი. საგამშვიდობის ნინო, დიდი მადლობა. Ორი მიმართულებაა, როგორც ვიცით, ეს არის საარჩევნო კოდექსი და შემდეგი მედია გარემოს გაჯანსაღება. მედიათი დავიწყოთ, რადგან ჩვენ უფრო ამაში ვარ დაინტერესებული ამ შემთხვევაში. კონკრეტულად რაზე არის საუბარი თქვენს ინიციატივაში? ეხ მართლაც ვიტყვი, რომ რამდენიმე მიმართულება, ერთი არის სწორედ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, მეორე მიმართულება არის საარჩევნო დღე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი ყველაზე დიდი პაკეტი, ყველაზე მასშტაბური და მოცულობითი პაკეტი არის სწორედ მედიასთან დაკავშირებული. Საკითხები, რომელიც არ არის 1 და 2, საკმაოდ მოცულობითია თავისი შინაარსითაც და პრინციპებითაც. Არის გარკვეული საკითხები, რომლებიც არისახავენ, თქვა, რაღაცა დამატებითი რესურსებისა და ბიუჯეტების მოძიებას და მათი განხორციელება გაცილებით ადვილი იქნება პოლიტიკური ნებისარცებობის შემთხვევაში, თუმცა ყველა ის საკითხი, რომელიც ამ პაკეტში შევიდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და პლურალისტული გარემოს უზრუნველყოფის ერთადერთი გარანტი. მოდი დავიწყოთ რაღაც თანმიმდევრობით დავიწყოთ. მე გავეცანი თქვენს საკანონმდებლო ცვლილებებს, თავისთავად ხადია. ყველაზე მეტად დამაინტერესა საკითხმა, რომელიც უშუალოდ მართლა ჩვენ გვეხება, მეცხრიერას ეხება, მათ შორის ეს არის გავრცელებასთან დაკავშირებით საკითხები. რა საკანონმდებლო ინიციატივა არის ეს? რაში მდგომარეობს თქვენ? ორი მთავარი პრინციპი არის და ორი მთავარი მოთხოვნა, რომელიც ასევე ასახულია ამ საკანონმდებლო პაკეტში. ერთი არის ეგრეთ წოდებული მასთქერი, ეს ძალიან ხშირად ისმის ხოლმე დღეს უკვე მედია სივრცეში, და მეორე მასთოფერი. მე შევეცდები ძალიან მარტივად დაუხსნა რა არის მასთქერი და მასთოფერი. მასთქერი არის ის, რომ საერთო მაუწყებლების ტრანსლირება სავალდებულო გახდეს საკაბელო ოპერატორებისთვის. ჯერ ვთქვათ, რა არის საერთო მაუწყებელი. საერთო მაუწყებელი ხართ თქვენ. საერთო მაუწყებელი არის რუსთავი, ორი საერთო მაუწყებელი არის იმედი, კავკასია და ასე შემდეგ. მარტივად ვთქვათ, საერთო მაუწყებელი არის ის ტელეკომპანიები, რომელსაც აქვთ შერეული პროგრამა. აქვთ აუცილებლად საინფორმაციო საშუალებები და პოლიტიკური ток-შოუები. ეს არის აუცილებელი და რატომ გვინდა, რომ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ საერთო მაუწყებლებზე და არა ვთქვათ სხვა სატელევიზიო საშუალებებზე და სხვა მედია საშუალებებზე. ეს ერთადერთი მთავარი მიზეზი ის არის, რომ როდესაც ჩვენ პლურალისტურ აზრზე ვლაპარაკობთ და განსხვავებული აზრის მოსმენაზე ვსაუბრობთ, აქ სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უნდა იყოს ყველასთვის ერთნაირად შესაძლებელი და დამეთანხმებით, რომ საქართველოს მასშტაბით ეს ხელმისაწვდომობა ძალიან დივერსიფიცირებულია და რაც უფრო შორს მივდივარ თბილისიდან, მით უფრო იზრდება ვაკუუმი ინფორმაციისა. სწორედ ეს არის დავალდებულება საკაბელო ოპერატორებისა, რომ მათ აუცილებლად განათავსონ საერთო მაუწყებლები. მე მგონია, რომ საკაბელო ოპერატორებს ამ შემთხვევაში პრობლემა არ აქვს იმასთან დაკავშირებით, თქვა იგივე მეცხრე არხი განათავსონ პირიქით, ალბათ რაც მეტი არხია ჩართული კონკრეტულ საკაბელო ოპერატორის მიერ, მოდი ესე ვთქვათ, ეს მათ ინტერესებში უფრო მეტი მაყურებელი. სწორედ ამაშია საქმე, როდესაც მე ვთქვი, რომ ეს არ მოითხოვს რაღაც განსაკუთრებულ ძალისხმევას, აქ არავინ არ ზარალდება, მოდით ესე ვთქვათ, ერთისხრევ საკაბელო მაუწყებელი არც ერთ შემთხვევაში არ დაზარალდება, თუმცა რაც შეიძლება მეტი ვთქვათ სატელევიზიო სივრცე ექნება მოცული პირიქით, ალბათ ეს საკაბელო ვთქვათ მაუწყებლები და ეს საკაბელო ოპერატორები უფრო მეტად მომხიბლელი იქნება იმ მაყურებლისთვის. რატომ არ არის ეხლა მომხიბლელი? რატომ არის, რომ საკაბელო ოპერატორები ვთქვათ უარს გვეუბნებიან ვთქვათ ჩართვაზე? მე მგონი ეს არის აქ ძალიან რაღაცა ისეთი მყიფე ზღვარია ჩემს აზრით. ეს მაინც საკაბელო ოპერატორი არის კერძო ბიზნესი.
შესაბამისად, მან უნდა გადაწყვიტოს რა არის მისთვის მომგებიანი, რა არის მისთვის ხელსაყრელი და რა არა. მისი დავალდებულება. ჩვენ გვაწყობს ამ შემთხვევაში მეცხრე არ თქვენი მიღებული შეთავაზებები, ამაში აბსოლუტურად გეთანხმები. როდესაც კერძო ბიზნესზე ვსაუბრობ ჩვენ და ამ კონტექსტში განვიხილავთ მედიას, აქ თლად ისე არ არის საქმე, რომ თქვათ, რომ ეს არის კერძო ბიზნესი და მეტი არაფერი. მედია არის ერთადერთი საშუალება, რომელმაც შესაძლოა გავლენა მოახდინოს საზოგადოებრივ აზრზე. საქართველოში დამოუკიდებელი მედია არ არის იმ გაგებით, რომ მედია მფლობელების უკან ნაციონალური და მე ვგულისხმობ, მთელი ქვეყნის მასშტაბით მაუწყებელი სატელევიზიო საშუალებების კომპანიების უკან დგანან ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებებასთან არიან დაახლოებული. შესაბამისად, აი ეს მონოპოლია, რომელიც უკავია თქვათ ერთის ხრივ ამ ეროვნულ მაუწყებლებს, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მაუწყებლობენ, იყენებენ ამ მონოპოლისტურ მდგომარეობას და რა თქმა უნდა უკვე არათანაბარ მდგომარეობაში არიან ჩაყენებული მედია საშუალებები. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კერძო ბიზნესზე და წმინდა ბიზნეს ინტერესებზე, მედია საშუალებების და საქართველოს კონტექსტის მიმართებაში ეს თემა მთლადაზე არ არის და ეს პოლიტიკა განსაზღვრავს. თქვენ ვთქვათ, რომ ამ ცვლილებით თქვენ გინდათ აიძულოთ ხელისუფლება, რომ ის არ ერეოდეს ოპერატორებს. რეალურად ეს ასეა, მასკერი ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა რომ ისევე როგორც რუსთავი ორის იმედის საზოგადოებრივი მაუწყებლის ყურება შეუძლია საქართველოსში ბევრ ადამიანს, ასევე კავკასიის მაესტროს, მეცხრე არხის და ყველა სხვა საერთო მაუწყებლის ყურების საშუალება ჰქონდეთ და მეორე მასთოფერსაც ვიტყვი. ეს არის უკვე საწინააღმდეგო პოზიცია, როდესაც მაუწყებელს აქ აკრძალვა, რომ შეწყვიტოს მაუწყებლობა ეროვნულ მაუწყებლებზე საუბარი, შეწყვიტოს მაუწყებლობა საკაბელოზე. ანუ აქ ეს შემთხვევაა, როდესაც თქვა იმედმა და რუსთავმა უარი თქვა გლობალზე ვისთან დაკავშირებით უკვე იყო და აქ ეროვნულ მაუწყებლებზე სწორედ იმიტომ შევაჩერეთ ჩვენ ყურადღება და მთავარი აქცენტი გადავიტანეთ ამაზე, რომ ეროვნული მაუწყებლები არიან სწორედ ის მედია საშუალებები, რომლებიც მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაიცემიან და მათ აქვთ ბერკეტი, ასე ვთქვათ. ერთი კითხვა მაქვს კიდე, საკაბელო ოპერატორებში თუ განიხილება ვთქვათ ისეთი ოპერატორები ამ შემთხვევაში, როგორიც არის ვთქვათ სილკნეტი და კავკასოს ონლაინი. საკაბელო ოპერატორებში. საკაბელოა ესეც. დიახ, რა თქმა უნდა, საკაბელო ოპერატორია ყველა ეს ჩამოთვლილი და კიდევ უფრო დამატებით. ინტერნეტ ტელევიზიები, ანუ განსხვავებას არ იძლევა ამ შემთხვევაში, რადგან კაბელით გავრცელებაზე უკვე. ხო, ეს არის უბრალოდ კაბელით გავრცელებული საშუალებები და აქ იგულისხმება სილკნეტიც და სხვა ნებისმიერი სხვა საკაბელო საშუალებები შესაძლებელია იყოს რეგიონული საკაბელო საშუალებები, თუმცა ამ შემთხვევაში, ვთქვათ, იმ რეგიონში, ვთქვათ, საერთო მაუწყებელი თუ არის, რა შეიძლება სხვა ცვლილებებს მოდი მედიაზე განვაგზავნო საუბარი. დამატებით ვთქვათ, დამატებით ვიტყოდი რამდენიმე თემას. ერთი არის გამჭვირვალე რეკლამის თემა, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. თქვენ მოგეხსენებათ, ალბათ ყურადღებას ადევნებთ, რომ ძალიან ხშირად სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებები რეკლამას განათავსებენ ხოლმე სატელევიზიო სივრცეში. ეს რეკლამა საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება ამ რეკლამაზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზოგადად საჯარო დაწესებულებებს არ უნდა ქონდეთ აკრძალვა იმასთან მიმართებაში, რომ მათ თავისი უწყების რეკლამირება მოახდინონ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი თანხა, რომელიც უწყების რეკლამირებას უკავშირდება. ეს იქნება რეკლამის დამზადება, მისი განთავსება, თუ ნებისმიერი ხარჯი, რომელიც კი დაიხარჯა სარეკლამო, ვთქვათ, ხარჯებზე. იყოს გამჭვირვალე და განთავსებული ყოველ კვარტალურად, მაინც იყოს საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და ეს ინფორმაცია შემდგომში, ვთქვათ, აკუმულირდებოდეს, ვთქვათ, იგივე რეგულირებელ ორგანოში და ეს იყოს, ასე ვთქვათ, ვებგვერდის შუალებით განსაჯაროვებული და ასე ვთქვათ, ასევე შესყიდვების წესი იყოს გამჭვირვალე და შესყიდვების წესი და პროცედურები იყოს. საერთოდ, როდესაც სახელმწიფო უწყებების რეკლამაზე ვსაუბრობთ, მე არ ვიცი ეს, როდესაც დგება ბიუჯეტები ამ უწყებების, მას აქვს ეს სარეკლამო ბიუჯეტი ცალკე ხაზად გამოყოფილი თუ ასეთი რამე როგორც წესი არის? იცით რა, სარეკლამო კომპანიებს აქვთ ხოლმე, ხო, ვთქვათ, პიარ აქციების ჩასატარებლად სარეკლამო.
მედიასთან დაკავშირებული ხარჯები შესაძლოა გამოყოფილი ქონდეთ, თქვა, სატელევიზიო კონკრეტულ უწყებებს, თუმცა აქ საუბარია იმაზე, რამდენად თანმიმდევრულია ეს ხარჯები. არის გასაგები, რომ მაინტერესებს, თუ არის საერთოდ ესეთი ცნება, რომ ქონდეს, თქვა, სახელმწიფო. კი, რა თქმა უნდა, რეალურად სახელმწიფო უწყებას შეუძლია საიმიჯო, თქვა, რეკლამები დაამზადოს და ეს უკავშირდება კიდევ ერთ მეორე თემას, რომელიც ასევე რეკლამასთან დაკავშირებული, ეს არის სოციალური რეკლამა. სოციალური რეკლამა კანონში იყო საკმაოდ ასე თუ ისეთ კარგად გაწერილი, ის რომ სოციალური რეკლამაში უნდა იყოს აუცილებლად საზოგადოებისთვის საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია. მოქალაქე, რომელიც უყურებს ამ რეკლამას, უნდა იღებდეს ისეთ ინფორმაციას, რომელიც მას რაღაცას მისცემს. ძალიან მანკიერი პრაქტიკა დამკვიდრდა ჩვენ რეალობაში, როდესაც უწყებები აგზავნიან ტელევიზიებში, მათ შორის საზოგადოებრივ აუცილებლში რეკლამას, რომელიც არის, თქვენ რომ ნახოთ ეს რეკლამა, არანაირი კავშირი არ აქვს მას სოციალურ რეკლამასთან. ეს არის ტიპიური პოლიტიკური რეკლამა, სადაც უბრალოდ არჩანს რაღაც პოლიტიკური პარტიის ნიშანი ან სლოგანი არჩანს, თუმცა დანარჩენი მისი შინაარსი არის ტიპიური წინასაარჩევნო პოლიტიკური რეკლამა. და თხოვენ, თქვა, საზოგადოებრივ აუცილებლობას. ძალიან ისეთი რთული დასადგენია, თუ არა? არ არის რთული დასადგენი და სწორედ ახლა მინდოდა მეთქვა ის, რომ სოციალური რეკლამის უფრო დეტალიზებული განმარტება მოხდა ჩვენს მიერ წარდგენილ რედაქციაში. ამ და ერთი დამატებითი ფაქტორი დაემატა, არის ის, რომ აქამდე, თქვა, საზოგადოებრივი აუცილებელი ან სხვა უწყებები თუ უფასოდ განათავსებდნენ ამ ეგრეთ წოდებულ სოციალურ რეკლამას, რა თქმა უნდა, ამით ისინი კანონს აღარღვევდნენ, იმიტომ რომ მათ მხოლოდ სოციალური რეკლამის განთავსების უფლება ჰქონდათ, თუმცა პასუხისგებლობა არ არსებობდა. პასუხისმგებლობის ზომები არ იყო განსაზღვრული. ანუ იყო განსაზღვრული დარღვევა, მაგრამ ამ დარღვევებით იჯები არ შეიძლება. შემოვიღეთ ახალი დამატებითი ორგანო და შუამავალი, ეს არის მარეგულირებელი ორგანოს სახით და მიგვაჩნია, რომ ყველა ეს სოციალური რეკლამა, რომელსაც დაამზადებს უწყება, უნდა გაიგზავნოს მარეგულირებელ ორგანოში, მან უნდა დაადოს ვიზირება, რომ ეს ნამდვილად არის სოციალური რეკლამა და პირიქითაც, თქვა, ტელევიზიას თუ მოაწვდის მე შემდგომში მარეგულირებელი ორგანო, ან თქვა, იგივე ეს კომპანია, რომელიმე უწყება რეკლამას და ეტყვის, რომ ეს არის სოციალური რეკლამა და თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს არ არის და არ გაქვთ ვალდებულება განათავსოთ, თქვენ შეგიძლიათ მარეგულირებლის საშუალებით იტავთ. ანუ ჩვენ შევეცადეთ უფრო მეტად გამჭვირვალე და პასუხისგებლობის ზომებით განსაზღვრული რაღაცა. მოდი გადავიდეთ ახლა უშუალოდ საარჩევნო კოდექსზე. ერთი კითხვა მაქვს, მე წავიკითხე ახლა, ძალიან ბევრი და ძალიან კარგი ინიციატივაა მართლაც, მათ შორის თქვა ის, რომ CSGO-ს ხდომები ინტერნეტით უნდა გადაიცემოდეს ონლაინ რეჟიმში, რაც ყველა მსურველს მისცემს საშუალებას, რომ თვალი ადევნოს, მათ შორის იმაზე, რომ ვის ეგრძალება აგიტაციაში მონაწილეობა, ანუ თქვენ გაზარდეთ ესეა გარკვეულწოდ არც ისე, მაგრამ ნუ ლოგიკურად, ხო, შესაბამისად. ეს ყველაფერი ჩემთვის გასაგებია, ხა ამაზე საუბარი ძალიან შორსა გვყავს, მეგონი. ერთი ძალიან მარტივი კითხვა მაქვს. ნაციონალურმა მოძრაობამ შარშან დაახლოებით ამ დროს არის სურვა საარჩევნო კოდექსზე საუბარი პოლიტიკურ პარტიებთან. ხო, იყო რაღაც რვიანი, რომელიც მერე გარდაიქმნა ექვსიანად, ბოლოს ორიანი დამთავრდა და ასე შემდეგ. და პრინციპში ალბათ ჩემი შეფასება ესეთია, მათთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა, რომ საარჩევნო კოდექსზე შეთანხმებულიყო, ვთქვათ, ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ერთქოთ, რომ აი ჩვენ ესეთი დემოკრატიულები ვართ. რატო გონიათ, რომ თქვენი ცვლილებები მათთვის იქნება მისაღები? ჩვენ არ გონია. ჩვენ ერთი ყველაზე დიდი წარმატება ჰქონდა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონთან მიმართებაში, როდესაც მართლაც აბსურდული დებულებები მოვახერხეთ და იქიდან ამოვიღეთ. მე არ ვარ, თქვა, ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენ წარვადგენთ სამწუხაროდ ესეა, თუმცა ეს არის ჩვენი ერთი კიდევ დამატებითი მცდელობა, რომ წამოვწიოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რომლის მოგვარების გარეშე ძალიან ძნელია რომ ითქვას, რომ თანაბარი პირობები არის პოლიტიკური პარტიებისთვის უზრუნველყოფილი. მინდა კითხოთ, 7 მაისს შეიტანეთ ეს ცვლილებები, რამდენთანაც ვიცი, დავით ბაქრაძესაც შეხვდით, ამასთან დაკავშირებით, პალიკო კუბლაშვილსაც შეხვდით. და რა დაპირება მიიღეთ? ორი კვირა აგასული. კი, არ არის დაპირება, კონკრეტული დაპირება არ არის. არის ასეთი შეთანხმება, რომ თქვა, ჩვენ ხვალ არის შეხვედრა პალიკო კუბლაშვილთან სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. არის ასეთი დაპირება, რომ ჩვენ გავივლით ამ საკითხებს და იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელთან დაკავშირებითაც იქნება მზაობა, რომ რაღაცა ცვლილებები შესაძლოა განხორციელდეს, შემდგომში იქნება უფრო დეტალური განხილვა უკვე საკომიტეტო მოსმენებით და ჩვეულებრივი პროცედურებით. ძალიან ცოტა დრო დარჩა, ნინო, არჩევნებამდე რეალურად
ნუ პირველ ივნის დაიწყება ალბათ ოფიციალური კამპანია, ეს ორი თვეა პირველი, ხო პირველი ივლისს უკაც რა ვთქო, ორი თვეას დარჩენილი ერთი თვე შეიძლება. პირველი ივლისს ჩვენ გვინდა რომ დაიწყოს წინასარჩევნო კამპანია, თუმცა ისე დაახლოებით ესე მაინც დაახლოებით ესე იგი. ნება პირველი აგვისტო ავიღოთ, ხო? მართლა ხა პირველი ივლისამდე ერთი თვეა, პირველ აგვისტომდე ორი თვეა დარჩენილი, სულ რაღაც პროცედურა დიდია ახლა ესეთი ტიპის კანონის განხილვის. ჯერ საკომიტეტო მოსმენები, შემდეგ პირველი მოსმენა, მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა, საგაზაფხულო სესია მთავრდება პრაქტიკულად. ანუ დათვლილი რამდენად რეალურად მიგაჩნიათ რაღაცა შეიძლება. რა თქმა უნდა, რიგ გარეშე და თუ არ დაინიშნება ვთქოთ რიგ გარეშე სხდომები, ამ შემთხვევაში მიიღება ამისი ვერ მოესწრება ამ საგაზაფხულო სესიის განმავლობაში. ეს მოსწრებადია იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკური ნება იარსებებს და უფრო მეტიც მე მინდა აუცილებლად თქვა ეს და გავუსვა ხაზი. საარჩევნო კოდექსი და ზოგადად ის კანონმდებლობა რომელიც დღეს გვაქვს არ არის იდეალური, თუმცა არც ძალიან ცუდია. ამ კანონის პირობებშიც კი თუ ხელისუფლების კეთილი ნება იქნება, თუნდაც აასრულოს ის რეგულირებები რომელიც არის კანონში, ეს უკვე იქნება ძალიან დიდი მიღწევა და ძალიან დიდი წინ გადადგმული. მაგრამ წეგან ამბობდით, რომ თუ ამ თქვენს ინიციატივებს არ მიიღებენ, გარკვეულწილად არათანაბარი პირობები შეიქმნება არჩევნებში მონაწილე ის რეგულაციები, რომელიც ჩვენს გვაქვს ჩადებული დამატებით, ბევრ ქვეყანაში კანონში არ წერია, თუმცა ეს პრეცედენტები და ის შემთხვევები, რომელიც ჩვენთან ხდება ხოლმე, მაინც არ ხდება და მაგალითს მოვიყვანო, როცა ჩვენ საჯარო მოხელების წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ თავაზობთ აკრძალვას ერთი კონკრეტული მიზეზის გამო. ეს ადამიანები, საჯარო მოხელები და თანამდებობის პირები იღებენ შვებულებებს მასობრივად და თავიდან ბოლომდე თავის პერსონალურ შვებულებას და თავის პერსონალურ დასვენების დღეებს წარმოვიდგინოთ თვითონმა ჩვენგანმა, რა მნიშვნელოვანია ჩვენთვის დასვენება, ახარჯავენ პოლიტიკურ პარტიას. მე მეეჭვება, რომ ეს ადამიანები თავისი სურვილით და გულანთებულები მართლა ამას გულით აკეთებდნენ. ასეთი რამ არ მოხდება იმ ქვეყანაში, სადაც აკრძალვა არ არის. როდესაც მე ვლაპარაკობ, აი ამ შედარებას ვაკეთებ, სწორედ ამას გულისხმობ. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ორი მიდგომა. ერთი ის, რომ უფრო მეტი აკრძალვები ჩავდოთ, თუ ამაზე ხელისუფლება წამოვა, ან მეორე, ამ თემებზე ვთქვათ უფრო მეტი ყურადღების გამახვილებით და იმის თქმით, რომ ეს არის მანკიერი პრაქტიკა და არასწორია, როდესაც ადამიანები არა თავისი ნებით ორგანიზებულად და მიზანმიმართულად და კანონის ვთქვათ ხანდახან გვერდისავლით, კანონის დარღვევით, ან ვთქვათ კანონის ზღვარზე სიარულით ეწევიან კამპანიას და ეს რატომღაც მხოლოდ ერთი პარტიის სასარგებლოდ ხდება ხოლმე, ეს არ არის სწორი და ეს არ არის ჯანსაღი წინასაარჩევნო გარემო. და კიდევ ერთი კითხვა და დავასრულოთ ამით, თუ პარლამენტი ამ შემთხვევაში, ნუ ნაციონალური მოძრაობა შეგვიძლია პირდაპირ ვთქვა რატენის ენერგიონ უმრავლესობაში, არ გაიზიარებს თქვენს შენიშვნებს, თქვენს ინიციატივას, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ მაშინ არჩევნები ჩატარდება არათანაბარ მდგომარეობაში სხვადასხვა სუბიექტებისთვის, თუ ეს მაინც ესე არ არის საბოლოო ჯამში? არათანაბარი მდგომარეობა და არათანაბარი პირობები უკვე არის. უკვე არის. ამდენი თქვენ ზათხართ, რომ ეს არჩევნებამდე თქვა და არ ვთქვათ არჩევნებში, ხშირად ხდება ხოლმე, რომ არჩევნების შემდეგ პოსტ ფაქტუმ იწყება რაღაცების განხილვა, როდესაც უკვე ყველაფერი დასრულებული. არჩევნების ბედი, არჩევნების დღეს არ წყდება და ეს ჩვენ ვიცით, მით უმეტეს ბოლო წლების ტენდენციები საქართველოში არის ამგვარი, რომ ძალიან დიდი რესურსი იხარჯება იმისათვის, რომ არჩევნების დღეს უკვე ბევრი რაღაცა გადაწყვეტილი იყოს. სამწუხაროდ ამაზე ჩვენ ლაპარაკობთ მუდმივად, მასშტაბები განსხვავებულია. მე მაგალითად შევადარებ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნები იყო ყველაზე უარესი წინასაარჩევნო პერიოდის თვალსაზრისით. თუ შევადარებთ იგივე საპარლამენტო და შემდგომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, არც საპარლამენტო არჩევნები იყო კარგი. იგივე ხდებოდა 2010 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს, თუმცა ნაკლები მასშტაბებით. მე ამინდა ვთქვა, რომ დღეს არსებული დარღვევები და დღეს რეგიონებიდან წამოსული ინფორმაცია იმდენად დიდი და ულევია, რომ ჩვენი თანამშრომლები მუდმივად ამ ინფორმაციის გადამოწმების პროცესში არიან და ვერ აუდიან. რეალურად სიტუაცია მართლაც ძალიან საგანგაშოა. ჩვენ თავად წარმოადგენთ, ლორიოდე დღეს წინა ამაზე საუბრობდით. კი, და ეს პრობლემა დღესდღეობით დგას. ჩვენ ამაზე საუბრობთ. ჩვენ ძალიან მალე კიდევ უფრო მეტი უკვე წერილობითი ანგარიში გვექნება ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს დაფიქსირდება ყველა საშუალებით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ნინო ხათისკაცი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი. უახლოეს მომავალში ქართულ პოლიტიკაში შესაძლოა ახალი გაერთიანება გამოჩნდეს. თავისუფალი საქართველოს სახალხო კრება და ტრადიციონალისტები საპარლამენტო არჩევნებისთვის ერთიანი ბლოკის შექმნაზე მუშაობენ. მატრიცაში პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა. Thank you.
საგამშვიდობო საქახა, მადლობა მოგზაურებისთვის. რა ეტაპზე ხართ ამ შემთხვევაში? დაბლოკდით უკვე თუ შეიძლება ეს. საგამშვიდობის პირველ რიგში გილოცოთ მაუწყებლობის განახლებას და გისურვებთ რომ უფრო მეტი თავისუფლება ქონოდეთ არხის გავრცელების პროცესში და აი ნინო დაგვეხმარება ხარტის გაცილი. იუსმენი წინა ბლოკს. რა შეიძლება დაბლოკებას ალბათ ეს ჯერჯერობით ნადრევი არის, იმიტომ რომ ჩვენ პარტიას თავისუფალ საქართველოს მიღებულია გადაწყვეტილება და არაერთხელ ეს გვითქვია რომ ჩვენ ვაპირებთ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. რა შეიძლება ჩვენი პარტნიორები არიან ასე ვთქვათ ჯერჯერობის შიდა დისკუსიის რეჟიმში, საბოლოო გადაწყვეტილება მათ მიერ მიღებული არ არის, თუმცა ლოგიკური იქნება რომ რა თქმა უნდა თუ კი გადაწყვეტენ ისინი არჩევნებში მონაწილეობას, ეს სავარაუდოდ იქნება საარჩევნო ბლოკის საქმე, ეს ფორმატი და არ იქნება შიდა კონკურენცია, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ოდნავ ნაადრევი არის ქართული ტრადიციის მიხედვით ეს არჩევნებთან მაქსიმალურად მიახლოებულ ვადებში ხდება ხოლმე საბოლოო გადაწყვეტილება. ქალთან ნინომ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა რომ ის ხარს უჭერს ერთიან ოპოზიციურ გაერთიანებას, ანუ დაახლოებით ესეთი ტექსტი ქონა რომ ოპოზიციური გაერთიანება ეს არ არის დაბადების დღის უფრა, სადაც იმ ხალხს პატიჟებ რომლებიც მოგწონს და რომლებიც გიყვარს. ამ შემთხვევაში ერთის შესაძლოა თქო გაერთიანება შედგეს მხოლოდ საერთო მიზნის გამო. თქვენ ფიქრობთ კიდე ამას რომ შესაძლებელია ოპოზიციის დიდი გაერთიანება? ხო, პირველ რიგში მე ვიტყვი რომ მეც მიმაჩნია რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი, იქნებოდა აბსოლუტურად სწორი, იმიტომ რომ ეს კლასიკა არის პოლიტიკის, როცა ქვეყანას ყავს ავტორიტარული რეჟიმი, იქ ოპოზიცია უნდა იყოს ერთიანი და იდეოლოგიური ბანაკების შექმნა ცოტა არადეკვატური არის, მაგრამ ეხა ეს ჩვენი სუბიექტური მოსაზრება არის. ოპოზიციის სხვა ფლანგზე არსებობს სხვა მოსაზრებები, რომ ოპოზიციის ერთიანობა არ არის მიზანშეწონილი და პირიქით უმჯობესი არის რაღაც გარკვეული იდეოლოგიური ნიშის ირგვლივ ეს პოლისის ფორმირება. ამიტომაც ამ ეტაპზე ესეთი ერთიანი ფრონტის შექმნა ვერ მოხერხდა. თუმცა ჩვენი მხრიდან, გარკვეული პოლიტიკური ძალების მხრიდან, კონკრეტულად თავისუფალი საქართველოს მხრიდან ეს მზადყოფნა არსებობს და მე ახლა ვერ ვიტყვი რომ დარწმუნებული ვარ, მაგრამ ტოვები მის შანსს რომ არჩევნებამდე გარკვეული ტიპის თანამშრომლობა შედგება. ეს არ არის აუცილებელი იყოს არჩევნო ბლოკის ფორმატი. შეიძლება აქ იყოს თუნდაც მაჟორიტარულ ოლქებში კანდიდატებზე შეთანხმება, შეიძლება იყოს თუნდაც უფრო მეტი მნიშვნელობა ხშირად კანდიდატებზე შეთანხმებასთან შედარებით აქვს საერთო ფსიქოლოგიურ ფონს. საზოგადოება რას დაინახავს სექტემბერში, ოქტომბერში იქნება ეს სამყურო სასიცოცხლო ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ თუ იქნება ეს დაახლოებით რაც ჩვენ ნახეთ ადგილობრივი არჩევნების კამპანიის დროს ბრძოლა მეორე ადგილისათვის და შიდა კონკურენცია. აი ამ ფსიქოლოგიურ ფონს ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა. ხო, ვფიქრობთ რომ ჯერჯერობით არ გამოკვეთილა ფსიქოლოგიური ფონი და მე წავიკითხე დღეს თქვენი ინტერვიუ რეზონანსში. იქ თქვენ ამბობთ რომ პრინციპში ესეთი წინასწარმეტყველება გაქვს, შეიძლება ითქვას რომ ნაციონალური მოძრაობა მაინც 20%-ს აიღებს. ეს ჩემი წინასწარმეტყველება არ არის, ეს არის NDI-ის და IRA-ის წინასწარმეტყველება ბჭყალებში რა თქმა უნდა, რომელიც სამწუხაროდ ეს თალკე პრობლემა არის რატო, მაგრამ ძალიან ხშირად ემთხვევა ხოლმე არჩევნების შედეგებს. მე შორსა ვარ იმას რისაგან, რომ ეს სოციოლოგია ობიექტური იყო, რა თქმა უნდა ეს არ იყო ობიექტური სოციოლოგია და ის არჩევნების შედეგებს იმიტომ კი არ დაემთხვევა, რომ რეალობას ასახავს, არამედ იმიტომ დაემთხვევა, რომ ამ სოციოლოგიასაც და არჩევნების შედეგებსაც ერთი და იგივე წყარო უკვეთავს. ამიტომ ეს ერთი არგუმენტი ახლა რაც თქვენ მოიყვანეთ. გარდა ამისა, თუ დააკვირდებით მედიაში ახლა და რა თქმა უნდა აკვირდებით, უფრო მეტი პუბლიკაციები, უფრო მეტი დაუშვათ ინტერესი მედიისა და საზოგადოებისა, მაინც შიდა კონკურენციაზე არის მიპყრობილი. მე ვიყავი 2008 წლის საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის მონაწილე, როცა გაერთიანებული ოპოზიციიდან კენჭი ციყრი და ლევან კაჩეჩილაძე და მაშინ მახსოვს, რომ ალბათ ეთერის და პუბლიკაციების 90% ეს იყო ბრძოლა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და ძალიან უკანა პლანზე იყო გადასული შიდა კონკურენცია, მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც იყო 2-3 საკმაოდ სოლიდური კანდიდატი ოპოზიციის ფლანგიდან ლევანის გარდა. Ну, самое фикров, что შესაძლოა ეს იმის ბრალია, რომ თქვა თვითონ თქვენს და თქვა იგივე ქართული ოცნებას ერთმანეთში ურთიერთობას ამზადებს, თქვა იგივე ბიზნესმენიშვილის განცხადება იქ შუა უნდა გაიკრიფოს. დღევანდელ თქვენ პირადად ბატონი ივანიშვილის განცხადება და მე რო ვიყო ობიექტური, ეხა ადვოკატობა საქმეა არ დავიწყებ, არაწერდა ხელს ეს როგორც მახსოვს, ერთ-ერთი კონკრეტული ადამიანის განცხადება იყო, რომელიც დღეს მაინც და მაინც აღარ ჩანს მის გარემოცვაში. თუმცა ფაქტი არის ის, რომ როგორც პრინციპი ეს მის მიერ გაზიარებული იქნება ზოგადად პოლიტიკა, მაგრამ იცით რა არის გიორგი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაინც ტონალობას, იმიტომ რომ არჩევნებამდე დარჩენილი არის 5 თვე და თუ იქნება ესე ვთქვათ სურვილი, დადებითი ტონალობა და პოზიტიური რაღაცა კონსტრუქციული მიდგომა, შეიძლება კიდევ ერთხელ გეუბნებით, არავინ არავის არ აგლიჯავს კალთებს, რომ გინდა თუ არა ეს უნდა იყოს საარჩევნო ბლოკი.
არსებული რეალიების გათვალისწინებით შეიძლება მოიძებნოს ისეთი ფორმატი, როდესაც წინააღმდეგობის ვექტორი მიმართული იქნება ხელისუფლების წინააღმდეგ. მე რო გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა სავსებით ნათლად განცხადება, რომ ის ჯერჯერობით ასეთი ფორმატის და ერთიანი ფრონტის შექმნას არ განიხილავს, მე არ მიგძნია მის ტონალობაში რაღაცა ზიზღიან მიუღებლობა აი ამ იდეის მიმართ, რასაც გძნობ ზოგიერთი სხვა ადამიანის დაუშვათ განცხადებებში, რაღაცა იარლიყების მიწებებაში თუ რაღაც არგუმენტების მოყვანაში. ამიტომაც არ გამოურიცხავ. როგორ წარმოგიდგენია, თქვა, თუნდაც თქვა, მომავალში გარკვეული თანამშრომლობა, თქვა, ბიძინა ივანიშვილის კოალიციასთან, მას შემდეგ, რაც დღეს თქვენსაც იწყებს თუ დავისესხებით, პირდაპირ ვთქვით, რომ ეს არ არის რეალურად ბრძოლა. ეს არის ბრძოლა ხელისუფლებისთვის და არა იდეოლოგიური და ის, რომ თქვენ აბსოლუტურად სხვა იდეოლოგიური ოპოზიციური მოსაზრება. ამას მე მგონი არ უარყოფს, რომ არსებობს იდეოლოგიური სხვაობა, თუმცა მე გეტყვით, არაერთხელ ბევრი ეთერში მომყავს უკვე და თქვენ ეთერში გავიმეორებ ეს მაგალითი, ეგვიპტის რევოლუცია რატო იყო წარმოტებული. იმიტომ რომ მუბარაკის წინააღმდეგ ტახრირის მოედანზე იდგნენ ერთად ფუნდამენტალისტი მუსულმანები თავისი გრძელი შავი წვერებით და იქვე იდგნენ იმავე მოედანზე ლიბერალი სტუდენტები ნობელის პრემიის ლაურეატის ბარადეის ხელმძღვანელობით, მაგრამ ისინი იდგნენ ერთად. მუბარაკი გადადგა, დღეს მუბარაკი ციხეში არის და სხვა შორის ეხლახან დავთავრდა ეგვიპტეში საპარლამენტო არჩევნები, რომელშიც ლიბერალებმა და ფუნდამენტალისტებმა მონაწილეობა მიიღეს. ცალცალკე ფუნდამენტალისტებმა გაიმარჯვეს, ლიბერალებმა მიიღეს მეორე თუ მესამე ადგილი. გააკეთა ეგვიპტელმა ხალხმა არჩევანი და მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით იგივე მოდელი არის ადეკვატური საქართველოსში. ჩვენ წავს ჩვენი მუბარაკი, ახლა დავაკონკრეტებ გასაგებია ვინც არის და არა ძალიან ლოგიკურადაც მიმაჩნია მე, რომ ზუსტადაც ამ მუბარაკის წინააღმდეგ იყოს ძალისხმევა გაერთიანებული და მე რა თქმა უნდა უკვე ამის შემდგომ ჩატარებულ თავისუფალ არჩევნებში საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა გადაწყვიტოს დაუშვათ თავისუფალი საქართველო მოწონს თავისი ეროვნული ფასეულობებით, რესპუბლიკური პარტია მოწონს თავისი ლიბერალური ფასეულობებით თუ კიდე რომელიმე სხვა პოლიტიკური ძალა. ლიბერალური და ეროვნული ფასეულობები ერთმანეთს უპირისპირდება, ეს ყოველთვის ძალიან რთული თემაა. საერთოდ ტერმინებზე არ დაობენ, მაგრამ არის კონკრეტული საკითხები, მაშინ დავუშვათ 5-6 საკითხი, რომელზეც არის განსხვავებული მოსაზრებები, როგორც საგარეო საშინაო პოლიტიკაში, ხა რა არის ლიბერალიზმი და რა არის ცრული ლიბერალიზმი, ამაზე ილიას დროიდან ხა ძალიან დიდი დისკუსია არის გამართული ჩვენ საზოგადოებაში, ამას ნამდვილად თქვენ ეთერში ვერ ჩავატევთ, მაგრამ ნუ რაც არის, ანუ მე ვგულისხმობ იმას, რომ განსხვავებული ხედვები ხო არსებობს. კარგი, მოგვიყევით თქვენი ხედვების შესახებ. ჩვენი ხედვები, რაც ჩამოთვლი იმ ნაწილს, ხა პროგრამის პრეზენტაცია რო არ გამომივიდეს, რაც არსებითად განსხვავდება. პროგრამა არსებობს ამდენად, თქვენ დაწერილი როგორ არსებობს, დაწერილი გამოქვეყნებული სახით და სხვა შორს ჩვენ გამოვაქვეყნოთ ეს პროექტის სახით, ჩვენ ვებ გვერდზე არის. დაიბეჭდა ბუკლეტების ფლაიერების სახით და ნუ ვაპირებთ, რომ უახლოეს პერიოდში ამას მივცეთ არჩევნებამდე, რა თქმა უნდა, უკვე საბოლოოდ დამტკიცებული რედაქციის სახით. ძირითადი პუნქტი, რაც საზოგადოების და მედიის ინტერესის საგანი ხდება ხოლმე, ხშირად ეს შეეხება საგარეო პოლიტიკურ ვექტორს. ჩვენი პარტია ალბათ არის, ნუ ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისი, რომელიც ღიად ამბობს, რომ ნატოში ინტეგრაცია ეს არ არის საქართველოს პრიორიტეტი და ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართული ჯარი გამოყვანილი უნდა იქნას ავღანეთიდან. და იმავდროულად საქართველოს რა თქმა უნდა უნდა გააგრძელოს ევროპული ინტეგრაცია. უფრო სწორად კი არ უნდა გააგრძელოს, გულწრფელად რო ვილაპარაკოთ, უნდა დაიწყოს ევროპული ინტეგრაცია. არის საკითხები, რომელიც უკავშირდება საშინაო პოლიტიკას. ჩვენ არ უჭერთ ხარს თავისუფალი იმპორტის პოლიტიკას და ეგრეთ წოდებული ლიბერალური ვაჭრობის ეკონომიკას და ხარს უჭერთ იმას, რომ სახელმწიფომ ჩაკეტოს პირდაპირ ვიტყვი მაგალითად თურქული იმპორტი, რომელმაც გაანადგურა ქართული ეკონომიკა. ანუ პროტექციონისტული პოლიტიკის მომხრე. დიახ, იმ ფარგლებში, როგორც ამას აკეთებს ძალიან ბევრი ქვეყანა, ჩვენ გვაქვს განსხვავებული მიდგომები ბევრი საკითხზე, რომელიც დაკავშირებული არის კულტურულ და ტრადიციულ ფასეულობებთან. იგივე ჩვენი პარტია, მე ვფიქრობ, იყო ერთადერთი, რომელმაც ღია და მკაფიო პროტესტი გამოაცხადა ბათუმში აი ამ თურქული მეჩეთის შენებლობასთან დაკავშირებით. არის კიდე სხვა საკითხები, ჩვენ მაგალითად ვამბობთ, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ ნაციონალური მოძრაობის კორუმპირებული ჩინოვნიკებისათვის ფინანსური ან სამართლებრივი ამნესტიის მინიჭებისა. არის ეს ის საკითხები, რომელსაც მე არ ვიტყოდი ეხა, რომ ეს ჩვენთვის არ არის ეს იმდენად დრამატული, რომ ვთქვათ, რომ ეხა ვინც ამას არის ზიარებს, იმასთან ერთად მაგიდასთან ვერ დავშდებით და ვერაფერზე ვერ ვილაპარაკებთ. სამწუხაროდ, ნუ როგორც არის, ზოგიერთი ჩვენი ოპონენტისათვის ეს გამოდგა ისეთი საკითხები, რომ მათ განაცხადეს, რომ აი ვისაც ნატოში არ უნდა და ვისაც ავღანეთში არ უნდა, ნუ ჩვენ იმ პოლიტიკურ ძალებთან კოალიციებს ვერ შექმნით. ერთი ეს დუხერხული კითხვა უნდა გიქცეო, ეგ უპრინციპობის ამბავი ხო არ არის? აი ადამიანები ამბობენ, რომ ჩვენი პრინციპი არის ლიბერალური ეკონომიკა. ვისაც ეს არ მოწონს, მე მასთან არ ვითანამშრომლებ. თქვენ ამბობთ, რომ მე არ მოწონს ლიბერალური ეკონომიკა. აი ეგვიპტის მაგალითი, ეგვიპტის მაგალითი, რომელიც მე მოგიყვანეთ, ეს უპრინციპობის მაგალითი იყო. აი არ ვიცი, ეგვიპტის მაგალითი. უფრო მასშტაბურ მაგალითებს მოგიყვანთ. მე როდესაც მეორე მსოფლიო ომის დროს ჰიტლერის წინააღმდეგ კოალიცია შექმნეს სტალინმა და ჩერჩილმა, ხა როგორი იდეოლოგიური თანამოაზრები იყვნენ, ეს შეგვიძლია წარმოიდგინოთ, მაგრამ რო არ ყოფილიყო ეს კოალიცია, დღეს ეს პლანეტა ან იარსებებდა, ან არ იარსებებდა.
ეს არის ჩვეულებრივი პრაგმატული აუცილებლობა, როდესაც არსებობს პოლიტიკური პროგრამა რა არის. ეს არის პუნქტების და აქცენტების დიდი სია. Da shen unda gaanatslo prioritetebi, ra upro mishnulovani aris 2012 წელს. Me Tbilisis da regionebshis zalyan bevri shekhvedra mak sazgodebastan da vitsi akha amashi shens dametakhmebi da qvela. Sazgodebis 90% istvis dges prioriteti aris rom ar unda iqos Saakashvili. Ki zalyan mishnulovani aris is sva sakitkhebis romelis ma chven chamotvalt, mara sazgodeba takshi chashdebi gekitkheba. Ha rashvebit. Saakashvili ikneba oktobershi tu tsala. Es zainteresebs da amto es unda iqos prioritetuli. რაც შეეხება სხვა საკითხებზე, მაგალითად ძალიან მტკივნეული საკითხი არის იგივე ნატოს ან საგარეო პოლიტიკური ვექტორის საკითხი. აბსოლუტურად ნორმალურად მიმაჩნია მე, რომ ჩატარდეს პლებისციტი ან ჩატარდეს რეფერენდუმი. ჩატარდა რამდენთანაც მოაქვს. არა, არ ჩატარებული, იმიტომ რომ 5 იანვარს, როდესაც ეს ჩატარდა, ეს ყველა ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებლის შეფასებით, ეს იყო ტოტალურად გაყალბებული არჩევნები, ამიტომ ეს არგუმენტი ხშირად მოაქვს და ზუსტად ეს არის უპრინციპობის მაგალითი, იგივე ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ ეს არჩევნები ტოტალურად იყო გაყალბებული, როცა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებზე არის. ეხა არ უნდა იყენებდეს იგივე არჩევნების შედეგებს არგუმენტად, როცა საუბარი არის ნატოში ინტეგრაციის საკითხზე. ამიტომ არჩევანი ქართულმა ხალხმა უნდა გააკეთოს თავისუფალი არჩევნების პირობებში, მით უფრო დამეთანხმებული 2008 წლის იანვრის შემდგომ არსებითად შეიცვალა საქართველოსი დამოკიდებულება ამ საკითხზე, რეალიები შეიცვალა. არაფერი ტრაგიკული არ არის, რატომ უნდა მოახვიოთ ხალხს თავზე ძალა? მე დარწმუნებული ვარ, რომ ტრაგიკული არაფერი არ არის, ნატოში შესვლას რა თქმა უნდა არ არის. ბევრი ქვეყანა, მე გეტყვი გიორგი, მაგალითად ეხა შეიძლება არ იცოდე, ასეთი შემთხვევა იყოს, შვეიცარია არის ქვეყანა განთქმული, სადაც ტარდება ბევრი რეფერენდუმები და აი ამას წინათ ერთ-ერთ ქალაქში, ქალაქის სახელი არ მახსოვს, პატარა ქალაქი იყო, რომელშიც იყო გაშლილი დიდი ღია დისკოთეკა. და შეწუხდა მოსახლეობის, ასე ვთქვათ, უფროსი თაობა, რომ არ გვაძინებს. Ну, უმცროს და გაიტანეს ეს ქალაქგარეთ და უმცროსმა თაობა მოითხოვა და ჩაატარებინა რეფერენდუმი თუ პლებისციტი ამ ქალაქის მუნიციპალიტეტს, რომ უნდა იყოს ეს დისკოთეკა, ესე იგი ღია ქალაქის გარეთ თუ ქალაქის ცენტრში, ну, წააგეს რეფერენდუმი და თუ ამ საკითხებს ეკითხებიან ევროპაში და განვითარებულ ქვეყნებში ხალხს, რომ დისკოთეკა ქალაქის ცენტრში უნდა იყოს თუ სადღაც მინდოში უნდა იყოს. ეხლა ნატოში უნდა იყოს თუ არა? ეს შემთხვევა მინაგითაც ხო შვეიცარიის მაგალითს თუ მიყვან, შვეიცარია ბოლო ქვეყანაა, სადაც 19 საუკუნეში ადამიანი დაწვეს ქალი იმისთვის, რომ ის იყო. სხვა მაგალითებსაც მოგიყვანთ, მე მაგალითად ავსტრალიაში, შვედეთში, ბევრ ქვეყანაში მარჯვენა და მარცხენა რულიანი, ესე იგი საით რომ საჭიანი მანქანების მოძრაობის წესები როგორ უნდა იყოს, ესეც გადაწყდა რეფერენდუმის გზით და ეს მიღებული ფორმა არის. საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია ეს უნდა იყოს ან კონსენსუსის საგანი, როცა ყველა ძირითადი პარტია თანხდება რაღაცაზე. ან თუ ასეთი კონსენსუსი არ არის და დებატები არის, მაშინ ეს უნდა იყოს რეფერენდუმის საგანი, იმიტომ რომ ისედაც უხერხული და არ იქნება კომფორტული ქვეყნისათვის, რომ ხა მოვიდა ერთი მთავრობა ამ გზით მიდის, მოვიდა მეორე მთავრობა სხვა გზით მიდის, ეს უნდა იყოს კონსენსუსის საგანი. სწორედ ამაზე ალაპარაკი, მოვიდა მთავრობა და ამ გზით მიდის, მოვიდა მთავრობა და მთავრობა ესე ადვილად არ უნდა მოდიოდეს უბრალოდ თავრობას ანუ იმას ვინც აპირებს თავრობაში მოსვლას, ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტია იქნება, თქვენი პარტია, ივანიშვილის პარტია, ნაციონალური მოძრაობა თუ კიდევ რაღაცა პარტია, რომელსაც მე შევხვნი ხვალ, მას უნდა ქონდეს, არა, არ ვაპირებ, არა, ისე ამბობ სიტყვაზე, თუ თქვათ მომინდა. მას უნდა ქონდეს გამოკვეთილი პროგრამა, ამაზე ვსაუბრობ. ჩვენ და პროგრამის მიხედვით ვირჩევთ ამას, ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ, როგორი არეული ამბავია. ფარობები იცვლება დემოკრატიულ ქვეყნებში ძალიან ხშირად. 2-3 წელიწადში განსაკუთრებით საპარლამენტო რესპუბლიკებში იცვლება, რა კურსი არ იცვლება. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად ისრაელს რო აქვს აღებული კურსი შეერთებულ შტატებთან პარტნიორობაზე, ეს არც ლიკუდის კურსია, არც იქაური ლეიბორისტების კურსია, ეს არის მთლიანად ისრაელის საზოგადოების შეთანხმება. და აქედან გამომდინარე, მეც მიმაჩნია, რომ ეს საგარეო პოლიტიკური კურსი არ არის არც ნაციონალური მოძრაობის და არც რესპუბლიკური პარტიის და რომელიმე პარტიის ექსკლუზივი. ამაზე უნდა გაიმართოს დიდი დისკუსია, გაიმართა საქართველოსში, როდესმე ნატოზე დისკუსია გახსოვთ ესეთი. საქართველოსა და დისკუსიებთან დაკავშირებული პრობლემა. უნდა გაიმართოს, უნდა აიწონოს არგუმენტები. თუ მოხერხდება კომპრომისული ვარიანტის მოძებნა, მოხერხდება, თუ ვერ მოხერხდება, ასეთ შემთხვევაში უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის საზოგადოების გადასაწყვეტი. ჩვენ რატომ არის დღეს 31 მარტი ქართული საზოგადოება, როცა ზეიმობს ამას როგორც დღესასწაულს, იმიტომ რომ ის დამოუკიდებლობა ზვიად გამსახურდიას ახირება კი არ იყო. მან მიუხედავად იმისა, რომ ეხა ადვილად პროგნოზირებადი იყო მაშინ იმ რეფერენდუმის შედეგები, მან შეეკითხა ქართულ საზოგადოებას და დღეს ეხა დამეთანხმები ბევრი ჩვენი რესპონდენტი ამას იყენებს თბილისში, მოსკოვში, სტრასბურგში, ყველგან, რომ მათ შორის აფხაზებმა, ოსებმა სრული ლეგიტიმაცია არის და ვერ იქნება ასეთი ლეგიტიმური ეხა ეს კურსი იმის გამო, რომ აკაკი მინაშვილს და კიდევ ვიღაცას მიხეილ სააკაშვილს მოუნდათ ნატოში ინტეგრაცია. ძალიან საეჭვო არის, ძალიან ბევრი კითხვებს თქვა ჩვენი საზოგადოება. 2008 წლის აგვისტოს მოვლენებმა დააყენა ბევრი კითხვები, როცა ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ნატო საქართველოს ფარია და რეალურად ნახეთ, რომ ამ ფარმა ორცხობილები და გამოხდილი წყალი გამოუგზავნა ალმოდებულ ქვეყანას. ამიტომ მე მესმის, რომ კონტრარგუმენტებიც არ
არსებობს, მაგრამ ეს არის საკითხი, რომელიც მოითხოვს ჯელობას და ეხა აი ესეთი კატეგორიული იმპერატივის ფორმით, რა ნატოში უნდა ეს ილიას და ვაჟას და აკაკის ჩვენთვის არ დაუბარებიათ, რომ ნატოში უნდა გავწევრიანდეს. ჩვენ დავგვიარეს, რომ მიწები არ უნდა დავკარგოთ. ჩვენთვის პრიორიტეტი არის ჩვენი პარტიისთვის, თავისუფალი საქართველოსთვის, აფხაზეთი, სამაჩაბლო, თუ ნატო ვინმე დამარცხნებს, ერთი ადამიანი მაინც იტყვის, რომ ეს ხელს შეუწყობს ამ ტერიტორიების რეინტეგრაციას, კი ბატონო, მაგრამ ახლა რასაც უყურებ, ჯერჯერობით ეს ხელს უწყობს ჩვენი ტერიტორიების დეზინტეგრაციას. კარგი, მინდა კითხოთ, დაუშვათ ბლოკის შექმნის შემთხვევაში, თუ კი ეს ბლოკი მაინც შეიქმნა. დაახლოებით როგორ წარმოგიდგენიათ, სად იქნება ეს ბლოკი? მე დღევანდელ ინტერვიუს დაუბრუნდებით, თქვენ თუ ჩვენ ვიქნებით მეორე ზალა რეალურად, რაზეც არ უნდა იყოს ლაპარაკი. მეორე ზალა ეს არისო, იმის მიხედვით მე არ მეთქვია გიორგი, რომ არჩევნების შედეგები. არა, შედეგები არ არის. ეს არის იდეოლოგიურად, ეს იქნება რეალური ალტერნატივა და რატომ? არის ასეთი ცნობილი ექსპერტი ლინკოლ მიჩელი, ამერიკელი ყველაზე ცნობილი ექსპერტი არის საქართველოსთან მიმართებაში, რომელიც ჩამოდის ყოველწლიურად საქართველოში, წერს მოხსენებებს საქართველოზე, რომელიც არის პრაქტიკულად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პირველწყარო ამერიკის პოლიტიკური ელიტისათვის საქართველოსთან მიმართებაში. აი ბოლო ვიზიტი რო ქონდა ეკაბერძის გადაცემაში იყო სტუმრად და თქვა, რომ აი ყველა ამ პარტიებს შეხვდით, ჩვენ არ შეგვხვდრია, მაგრამ ნუ ვისაც შეხვდა 6 პარტიას შეხვდა. ეს იყო სხვათაშორის ბატონი ბიზნეს პოლიტიკაში გამოჩენამდე, მაგრამ ნუ პოლიტიკური სპექტრი ძირითადად იგივე იყო, ხო მაშინ? და თქვა, შეგიძლიათ გადაცემაში ნახოთ. ველაპარაკი ამ პარტიებს და საგარეო და საშინაო და ყველანაირ პოლიტიკურ სფეროში აქვთ აბსოლუტურად იდენტური ხედვებიო. ერთადერთი საკითხი განსხვავებული ხედვა რაზეც აქვთ, აქვთ იმაზე, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში და ვინ უნდა იყოს ოპოზიციაშიო. ეს არ არის ჩემი ნათქვამი. აი ეს თქვა ადამიანმა, რომელიც ითვლება დღეს ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ ექსპერტთან საქართველოსთან მიმართებაში და სწორი თქვა. თუ ნატოზე ერთი და იგივე ხედვა აქვს. მე დაგეთანხმები გამოჩინა ლინკონ მიშელსაც დავეთანხმები გარკვეულწილად აქ საუბარი რამდენთანაც მე ვხედავ ახლა პოლიტიკურ სიტუაციას, აქ საუბარი იმის არა იმდენად იდეოლოგიურ ბრძოლაზე, ამაში გეთანხმებით, რამდენთანაც ვთქვით იმაზე, რომ ერთი პოლიტიკური პარტია აცხადებს, რომ ის უფრო პატრიოსანი ადამიანებით არის დაკომპლექტებული და თქვა არ გააკეთებს იმას, რასაც აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება. უფრო ამ დონეზე მიდის ახლა დისკუსია. შეიძლება, კი, თუმცა როდესაც მაგალითად აი თქვენ თუნდაც ახსენებთ თემა ერთიანი ოპოზიციური ფრონტის შექმნის შესახებ, მაშინ ეს კრიტერიუმი არ ყოფილა გამოყენებული, მაშინ ზუსტად იდეოლოგიური კრიტერიუმი მოიხმეს ჩვენმა ოპონენტებმა, რომ ჩვენ აი ამ მიზეზის გამო ვერ შექმნით ამ კოალიციას. მაგალითად ნინო ზუჟანაძე არ დაუწყოთ ბიძინა ივანიშვილისთვის, ბევრი ადამიანისთვის საქართველოსში თქვა რუსეთთან ასოცირდება გარკვეული მიზეზების გამო. როგორ ასოცირდება? ასოცირდება და რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით მე მგონი პლებისციტის ჩატარება არ არის საჭირო ახლა ამ შემთხვევაში. ანუ ის რომ გაჩნდეს რას ვიგულისხმოთ რუსეთთან დაკავშირებით? მაგალითად ჩვენი პარტია არის სასახად არის ასოცირდება თუ არა რუსეთთან, მაგალითად ჩვენ გვაქვს კურსი რომ ქართული პროდუქცია უნდა დაბრუნდეს რუსეთის ბაზარზე. ამ პოზიციას მე ხალხო ყველა ამ პოზიციას ალბათ ყველა იზიარებს გარკვეულად. ეს თუ არის პრორუსული კურსი, არ ვიცი. ეხა რა შეიძლება იმას რომ საქართველოს საბჭოთა კავშირი უნდა აღდგეს და რაღაცა, მე არ მიკურს როცა ამას რუსთავი ორი ხადაგებს რომ ვითომ ჩვენს ოპოზიციას ეს უნდა, იმიტომ უნდა რუსეთთან. ხო, ხო და ეხა ძალიან უცნაური იქნება თუ ამას მოვისმენთ რომელიმე ოპოზიციონერი კოლეგებისგან, რომ თურმე ანკა ხაკუკავას და ნინო ბურჯანაძეს ან აკაკი ასათიანს, რომელმაც დამოუკიდებლობის აქტი შექმნა, არა მარტო ხელი მოაწერა, თურმე ესე იგი ჭირდებათ საბჭოთა კავშირის აღდგენა. ძალიან უცნაური იქნება ეს ნამდვილად. ამიტომ არგუმენტები, როგორც ერთი ჩვენი ძველი ცნობილი პოლიტიკოსი ამბობს, არგუმენტები უნდა გამყარონ, რას ნიშნავს პრორუსული კურსი. სხვათაშორის მე გეტყვით, რომ იმ ბანაკიდანაც მე მომისმენია იგივე განცხადებები, აღარ ჩამოთვლი რესპონდენტებს, რომ აუცილებელია რუსეთთან. არა, რუსეთთან ურთიერთობა ბაზის გახსნაზე საუბარია. აბა მეძერაზე არის საუბარი, მე არ ვიცი. ან ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანაძე სულ სხვა. არც ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით, მე ხა ნინოს ადვოკატი არა ვარ. არა, არა, გამოდივარ როგორც არც მე არ ვთხოვთ მის ადვოკატობას და პირიქით. მაგრამ უბრალოდ უნდა ვიყოთ სამართლიანები. არა, უნდა ვიყოთ სამართლიანები. არსებობს მის წინამდეგ და სხვა ადამიანების და ჩემ წინამდეგაც რაღაცა კონკრეტული არგუმენტები, მაგრამ პრორუსულობა აი ამ ტერმინს შევეხებით, თუ დაგვჭას უნახევარი წუთი. მაგალითად ჩვენი ოპონენტები არიან პროამერიკელები, რატო? ისინი იზიარებენ ამერიკული პოლიტიკის ძირითად პრინციპებს საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენ არა ვართ პრორუსულები, ჩვენ შეიძლება ვართ ეროვნულები, პროქართულები, მე არა ვარ ყოველ შემთხვევაში და ჩვენი პარტია არ არის ეროვნული, რატო? მე გეტყვი რატო? იმიტომ რომ პრორუსული იქნებოდა ის პარტია, აი ამ სიტყვის კლასიკური განმარტებით, რომელიც გაიზიარებდა რუსეთის მიდგომებს საქართველოსთან მიმართებაში. მაგალითად, რუსეთისათვის ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი არის, რომ მათცნეს აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, ეს არის მთავარი სადავო საკითხი. ჩვენ პარტიას მე პირადად არ ამარტო თბილისში, ახლა არ ვიცი ბევრი სხვა პოლიტიკოსი, რომელმაც მაგალითად მოსკოვში როცა მქონდა შარშან პრესკონფერენცია, ყველაზე დიდი სააგენტოს რიას შენობაში მკითხეს, რომ არის თუ არა, რა თქმა უნდა, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები. ანუ არანაირი გაზიარება რუსული მიდგომებისა საქართველოს აში გამოიხატება პრორუსულობა. ესე იგი, თუ ჩვენ არა, მე ამას არ გაბრალებთ, იმიტომ რომ არა, შენ არ ვაბრალებ, მესმის მე, უბრალოდ საზოგადოებაში ხშირად ამკვიდრებენ რაღაც გარკვეულ ტერმინებს, იარლიკებს, კლიშეებს და მე მიდის ამაზე სერიოზული მსჯელობა.
პრორუსულობაზე საუბარი დღეს ქართულ პოლიტიკაში, მე ვფიქრობ, ეს არის გივით არ გამოდის გამოგონილი და წესით ამას არ უნდა იმეორებდნენ ის ადამიანები და ის პოლიტიკოსები, რომლებსაც ნამდვილად უფრო მეტი მოეთხოვებათ. ძალიან დიდი მადლობა, კახა, წარმატებას გისურვებთ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ერთი რიგითი ადამიანი, როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, მე საერთოდ პოლიტიკური პლურალიზმის მომხრე ვარ, რაც მეტი პოლიტიკური პარტია მონაწილეობს არჩევნებში, მესმის, რომ ისინი ამით ერთმანეთს ხმებს ართმევენ, მაგრამ ზუსტად ეს არის დემოკრატია. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. საქართველოს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი და ბიზნესმენი ივანო ჩხარტიშვილი მის კუთვნილებაში მყოფ ტელეკომპანია მზის გასკვისებაში საქართველოს პრეზიდენტს ადანაშაულობს და მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. ამავე დროს ტელეკომპანიასთან დაკავშირებით სამართლებრივი პროცესის დაწყებასთან ერთად მან ლონდონში პირველი ქართული საერთაშორისო მაუწყებელი მზერა დააფუძნა. მადრისაში დეტალები ივანო ჩხარტიშვილის პრეზდივანი გიორგი გიორგაძე. საღამოშვიდობის გიორგი, მინდა მზერათი დავიწყო ჩვენი საუბარი. რითაც გენებოთ, მოგესალმებით. ეს ის შესაძლებელია. რაზე არის საუბარი? ტელეკომპანია მზერა. რატომ? დღევანდელ განცხადებაში დასაწყისში თქვენ ინებართვით ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ ეთერში გასვლას და გამოვხსნათ. ეს მოლოცვები როგორცაც არასოდეს არ დასრულდა. არა, მე მგონი ერთითვის განმავლობაში უნდა მიიღოთ და ერთითვის შეიძლება შესრულებულ ხართ ეთერში გასვლიდან, გილოცავთ გულითადად რამდენადაც თქვენ ბატონ კახასთან საუბარში აღნიშნეთ, რომ პლურალიზმის მომხრე ხართ, ბუნებრივია დამეთანხმებით, რომ ამას განაპირობებს საღი მედია, ობიექტური და ფაქტებზე ორიენტირებული. კიდევ ერთი ტელეკომპანია. კეთილი, დავიწყოთ მზერათი. დღევანდელ განცხადებაში, რომელიც ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილის სახელით მე მისი პრეზიდენტის ამპლუაში გავაცანი საზოგადოებას, კაფიოდ და ხაზგასმითაა ჩემი აზრით აღნიშნული, რომ მზერა არ არის შემთხვევა ჩარჩეული სხვა სახელის სხვათა შორის გაიხსენებთ. საინფორმაციო სერვისი, საინფორმაციო გამოშვებას, რომელიც ობიექტურად სარგებლობდა საკმაო მოწონებით ჩვენ გვახსოვს ეს ყველას და მაყურებელსაც. დაფუძნდა ტელეკომპანია პირველი საერთაშორისო მაუწყებელი ქართული ლონდონში ვანო ჩხარტიშვილის მიერ და ის იქნება ორიენტირებული სწორედ იმაზე, რაზეც წეგან მოგახსენებით, რა რომ იყოს კიდევ ერთი დამოუკიდებელი ობიექტური მიუკერძოებელი და ფაქტობრივად მუშაობს ლონდონში დაფუძნებული ტელეკომპანია. ტექნიკური თვალსაზრისით მოგახსენებთ. პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ეს იქნება ინტერნეტ ტელევიზია, პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა იქნება ეს ინტერნეტ ტელევიზიის ფორმატით. შემდგომი ეტაპები ალბათ მეცხრე არსაც და მზერასაც ერთად მოუწევთ ამის გადალახვა და იქნება ეს პარტნიორ კომპანიებთან, პარტნიორ მაუწყებლებთან საკაბელო ტელევიზიებს გულისხმობ თუ სხვა პარტნიორულ ურთიერთობას, მათთან ურთიერთობაში ჩამოყალიბებული არეალის გაზრდის საშუალება, მათ შორის სატელიტურ მაუწყებლობასაც გულისხმობ. მე რამდენადაც გავიგე, ტელეკომპანია მზერამ უკვე დაიწყო კადრების შერჩევა და საუბარი არის ძალიან ბევრ ადამიანზე, რომლებიც თავის დროზე ტელეკომპანია მზეზე მუშაობდნენ. რამდენი შეიძლება ეს მე შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით მხოლოდ ერთი რამ. ბატონი ვანო ჩხარტიშვილი ბუნებრივია ამ საკითხის წამოწევისას ფიქრობდა რა თქმა უნდა ამაზე და ღია ჩემილია გითხრათ, რომ ის მზად არის იმ გუნდს, იმ ჯგუფს, რომელსაც მისი ხელმძღვანელობის პერიოდში ჰქონდა გარკვეული სერიოზული წარმატება და აღიარება მზეში, შესთავაზოს თანამშრომლობა. რა და როგორი იქნება კონკრეტულ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, მე გეტყვით, რომ უახლოეს მომავალში ხილულ მომავალში დავარქმევდი ამას, შედგება კონკრეტულად ტელეკომპანია მზერის პრეზენტაცია, თბილისის ოფისის პრეზენტაცია იქნება ალბათ გასაგები მიზეზების გამო და იქ ყველა დეტალი ამასთან დაკავშირებით უფრო მეტი სიცხადით იქნება წარმოჩენილი. კარგი, ახლა მზეს ამბავზე რო გადავიდეთ. გადავიდეთ. ტელეკომპანია მზერა იქნება იმისთვის, რომ როდესაც ვანო ჩხარტიშვილი დაებრუნებს ტელეკომპანია მზეს, უკვე მზა ტელეკომპანია შეიყვანოს ამ ზეში. ესეთი ვარიანტია. ინსინუაციები ამ თემაზე მე. არა, ინსინუაცია არა, ესეთი ლოგიკური ჯაჭვი ერთმანეთს ემთხვევა. ლოგიკური ჯაჭვი თუა, მთავარია ჯაჭვი იყოს მყარი, მაგრამ რა და როგორ განვითარდება ძნელი სათქმელია. თუმცა ისევ განცხადებას დაუბრუნდები, კაფიოდ არის ნათქვამი, რომ მანამ სანამ ტელეკომპანია მზე დაკავშირებული იურიდიული პროცედურები მივათავის ლოგიკურ დასასრულამდე, მე ვქმნი პირველ ქართულ საერთაშორისო მაუწყებელს მზერას, რომლითაც ვაპირებ დავიცვა ის აღიარებული ღირებულებები და ფასეულობები, რითაც საერთოდ უნდა ხელმძღვანელობდეს მედია. ეს არის ეს. ყველაზე უცნაური რაც ამ ისტორიაში არის ის, რომ ტელეკომპანია მზე თორსტები 2004 წელს
გასხვის და ესე დავარქვათ ამ პროცესს. დავარქვათ ასე. ხო, ნუ ესე და ესე ნეიტრალური ტერმინი ვიხმაროთ ამ შემთხვევაში. რატომ 8 წლის შემდეგ რატომ აქამდე არ გახსენებია ბატონო ანუ სულ ეს ლოგიკური შეკითხვა, კარგი შეკითხვა და მართებული შეკითხვა. ამის თაობაზე რა თქმა უნდა გაცილებით ზუსტი და სრულფასოვანი იქნება ბატონი ვანოჩხარტიშვილის პასუხი. Ну, са ბატონო ანუ სანამ არ არის თქვენგან. აა, მე შემიძლია გიპასუხოთ გარკვეულწილად და ამასთანავე გითხრათ, რომ უახლოეს ხანში პირველი პრესკონფერენცია იქნება ონლაინ რეჟიმში ბატონი ვანოსი და ყველა კითხვაზე, მათ შორის ამ კითხვაზეც ცხადია და კიდევ ბევრი კითხვა იბადება თავისთავად ცხადია. რატომ, რისთვის, როგორ, ახლა, მაშინ, ხვალ. გაეცემა ადრესატის მიერ პასუხი. თავისთავად ხა როგორ მოგახსენოთ? სხვათა შორის ესეც ახსნილია განცხადებაში, რომელიც დღეს გავრცელდა, საკმაოდ დიდი რეზონანსი და დაინტერესება გამოიწვია. ეხი ის წერს, რომ იყო პირდაპირ საფრთხე არა მარტო მისთვის, არამედ მისი ოჯახისთვის. პირდაპირ არის ნათქვამი, პირდაპირ კაფეოდ არის. ყველა მესეჯი რომელიც 8 წელი, იცით რა, ბატონო წავიდა ინგლისში, გაერიდა. ჩავთვალოთ, რომ ეს საფრთხე არსებობს რეალურად. რა თქმა უნდა, 2 წელია დაახლოებით, რაც ბატონი ვანო ჩხარტიშვილი არის ემიგრაციაში. მოდით დავარქვათ პირდაპირ იძულებით ემიგრაციაში. სხვათა შორის ამ საკითხებზეც ცხადია ბატონი ვანო პირველივე შესაძლებლობისთანავე ისაუბრებს. აი ზუსტად ამ 2 წლის წინ შეეძლო ეს განცხადება გაეკეთებინა. ეხლა როდესაც არჩევნები ახლოვდება, ეს ყველაფერი ტოვებს შთაბეჭდილებას, რომ ანუ ჩხარტიშვილს უნდა პოლიტიკაში დაბრუნება. უფრო მეტად და იწევს, მოდი ესე ვთქვათ, იწევს ხმამაღალი განცხადებით იმისთვის, რომ თავისი პოზიცია რაღაც გამოხატოს და ჩადგეს ოპოზიციაში. ანუ ოპოზიციური ფლანგის პოლიტიკოსობა. აა, ვერაფერს გიპასუხებთ მაგასთან დაკავშირებით, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ადრესატმა უნდა გასცეს ამ კითხვებზე პასუხს. მე შემიძლია მხოლოდ ერთი რამ ვითხრათ. აა, რატომ დღეს თქვენ სვამთ კითხვას ამას? რატო არა ვთქვათ 2005-ში, 2006-ში, 2007-ში? საფრთხე, რომელიც არსებობს დღეს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ხარისხით არსებობდა, ბუნებრივია და ლოგიკურია, მაშინ როცა ეს ხდებოდა. ხაზგასმითაა ნათქვამი, რომ საფრთხე არსებობდა როგორც მისი, ასევე მისი ოჯახის და მის მქონდებარე ბიზნეს სტრუქტურებში დასაქმებული ასობით ადამიანის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. იქნებოდა ეს პირადი უსაფრთხოება, იქნებოდა ეს ბიზნეს საქმიანობა თუ სხვა და სხვა. ეს ჩვენთვის ახალი არ არის, ამას ჩვენ ყოველდღურად ხვდებით და ვეჩეხებით ყოველდღურობაში, ხომ? აა, მეორე მომენტი. აა, არ არის სამართლებრივი პროცედურები ისე მოწყობილი საერთაშორისო იურისპრუდენციაში, როგორც ვთქვათ ჩვენ ხვდებით ჩვენს პრაქტიკაში საქართველოში, რომ სამ დღეში კეთილინების შემთხვევაში შეიძლება შავით თეთრზე უკანონო თემა გამოაცხადო კანონიერად და სრულის შემთხვევაში ალბათ პირიქითაც. აა, დაახლოებით ეს პერიოდი, რაც ბატონი ვანო არის ემიგრაციაში, მოხმარდა იმას, რომ დეტალურად, სკრუპულოზურად თავიდან ბოლომდე ყოფილიყო მომზადებული ეს იურიდიული მხარე ამ პროცესზე, რასაც ყველა ტელეკომპანია მზის თემა. ეს არის უსერიოზულესად დამუშავებული საკითხი. ბრიტანელი საერთაშორისო სამართლის სპეციალისტების დიდი ჩართულობით და ამაში ჩვენ ყველანი ერთად მედი მაქვს დაურწმუნდებით საკმაოდ მალე. განცხადება თავში გაკეთებული, ბუნებრივია, ვერ იქნებოდა ისეთი ხარისხიანი და შედეგზე ორიენტირებული, როგორც ვთქვათ, ბოლოსკენ წასული საქმის კვალდაკვალ გაკეთებული განცხადება. რეალურია, რომ ვანო ჩხარტიშვილმა ტელეკომპანია დაიპყრო. მე თვლი, რა თქმა უნდა, და ბატონი ვანო განცხადებაში პირდაპირ აცხადებს, რომ ვერანაირი მის წინააღმდეგ სავარაუდოდ განსახორციელებელი ან დასაგეგმი ან დაგეგმილი და ასე შემდეგ ქმედებები მას ვერ აიძულებს, რომ ხელი აიღოს განზრახვაზე. ეს არის ჩემი პასუხი ამ საკითხებში. მადლობა გიორგი. პრინციპში რაც შემიძლია მე ტელეკომპანია მზეზე ვთქვა, მიუხედავად იმ ადამიანების მიმართ პატივისცემისა, ვინც დღესაც მუშაობს ტელეკომპანია მზეში, მე ვფიქრობ, რომ ადრინდელი მზე ბევრად უფრო საინტერესო იყო. ეს ხოლმე ჩემი სუბიექტური აზრია. მე ვფიქრობ, რომ ყველა ვინც უმზერდა მზეს, არ იწოდა მისის სინათლით, ის ათფობდა. და ეს მეგონი ხო? ანუ კარგი იქნება თუ მზე აღდგება მართლაც და იქნება ისევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშე, ვთქვა, მედია ბაზარზე, მედია მოედანს, მოდი ვთქვა. ღმერთმა გისმინოს, დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ, გმადლობთ. იმედი მაქვს, ახლა პირობა უნდა ჩამოგართოთ, რომ როდესაც ბატონი ვანო გადაწყვეტს გამოჩნდეს ქართულ ეთერში, რაღაც ექსკლუზიურ უფლებას ვერ გთხოვთ, მაგრამ ერთი პირველები რომ ვიყოთ, კარგი იქნება. მე გეტყვით, გოგი, ესე იგი, ეს პირობა დღეს სრულიად ქართული მედიის დიდმა ნაწილმა ჩაუმართვა და უშურველად ვიძლევი ამ ისევ არ თქვენ დაგამოდი. აჰა, კარგი. დიდი მადლობა. გასაგებია, დიდი მადლობა. ეს იყო გიორგი გიორგაძე ვანო ჩარტიშვილის მედია ამბიციების შესახებ. მატრიცაში კი სულ ერთი ელემენტი დარჩა რეკლამის შემდეგ. Thank you.
Матрасис Болонат, Мокле видео, Оргол Сганахев, Картул, Медиа, Шисам Сухарот, Володрус Агмуштару, Арсево, Сисети, Уцнаурит, Снебаро, Горис, Арис, Модели Ребули, Ахали Амбеби. Чуени видео, Ондели видео, Эрдгород, Модели Ребули, Ахали Амбеби, Тумца Бевра, Дупрос Ахали Суа, Видре, Эртетва Национального, Мама, Уцкабел, Маши Мухтаваса. От 9 августа Чуенского Ганашия, Ринишнева, Мешахте, Стре. Трибулелма Мешахте, Мац, Левантели, Рватвис, Давалеба, Гададжарбеби, Чиас, Рулес. Мирабулия миллион, а само тогда чуть менее тысячи монет смогла. Нижнюю ловнет гаизарда материалуры стимулировать фонды без камогене без 600 лебловеби. Зармате вебши, гадам скотим нижнюю ловаяни чеба, ахали техники станер квас. Ленини сада миндели сахело без шахте без салке убнебзя мокмеда, саганге буда нижнюю лебез механизе були комплексеби. Сакшно бат чем субукта мешахте без шрома. Иги упро экономиурида усаптхо гахта, а маглда шромис накопиреба. Миухадава Димисару, Месаме Шахтелепс, Метатур Тул, Геология Урпироба, Шиухтеба, Кванах Ширисма Повеба, Матмайнц Гадачарбеби Чиасплес, Левандели, Руатвис Давалеба, Каму Англиес, Отхмут Дашвидията, Стоназемет и Кванах Шири. Ритмулат Мушаобен, Меоре, Месаме да Мехоте Убнеби, Ромелтат Сатавеши, Утганан Гулади, Газделияни, Важа Болпадзеда, Шакро Гудавадзе. Мешахтелепс, Каргадесмит, Ради Димишнолобакс, Мат Продукциас, Руставели Медалурге Бисатвис. Исиц Каргадац, Мобилиром, Мадрис Мараги, Тандата Нилева. Амитом стилобен Ардагаргон, Арцерти килограмми кванахшири да мицодебис гегма, пирнатлат шиасчулон. Трест Кавказ электрокселмшемис коллективи ганакзов магали дзабьюс электрогадамцеми хазис агдгенит самушаоэпс. Ктавазов тучени корреспондентис Этер Чичиназис репортажс. Верфрени Милнела Итепси Махлес да Пепела Савит Михарпатепс. А если довольно традиционно, чего хотим, то мы не можем заявить, что идея вишек излет марта, вот могут создать электронную почту, заровнять смысл марта, а то тут вообще экраны захидут. Чтобы это быть, это не схвал. Сустат адзе, мецкрезе, нахомдись.